ახალმებით ეთერში გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, მე მისი წამყვანი ნიკოლოზ ჯავანაძე. დღეს ჩვენ ეთერს დაუთმობთ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს. Სულ რაღაც ერთი კვირის წინ სულ სხვა გარემო ჰქონდა ქვეყანაში, არავინ არაპირებდა კოალიციიდან გასვლას. იქადნებოდნენ პირიქით იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი იქნებოდნენ პირველი ძალა და წამყვანი ძალა, მაგრამ გუშინდელმა დღემ ზოგიერთი პოლიტიკოსის განცხადებები ფაქტურად რეალობად აქცია. გახსოვთ ალბათ, საუბრობდნენ, რომ რესპუბლიკელები დატოვებდნენ კოალიციას. თუმცაღა ცოტა გაუგებარია იყო ხელისუფლებაში და თან ოპოზიციაში ესეთი რამე, არა თუ ქართულ, არამედ მსოფლიო პოლიტიკურ სივრცეში არ ყოფილა და რაღაცა ჩვენთან ყოველთვის ახალი და რაღაცა განსაკუთრებული უნდა დაინერგოს. ჩვენთან იყო ექსპორტი, სახელმწიფო გადატრიალების და შემდგომ მოხდა სხვაგანაც, იგივე რევოლუცია და შემდგომ ეს რევოლუცია სხვა ქვეყნებში გავრცელდა, ეხლა რაღაც ახალი რაღაცასთან გვაქვს ჩვენ საქმე. დღეს ჩვენ ქვეყანაში აი ამ პრობლემატურ და მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით გადავწყვიტეთ, მოგვეწვია სანდრო ბრეგაძე, ეროვნულების ხელმძღვანელი, ყოფილი მინისტრის მოადგილე. ფაქტ მე როდესაც განვაცხადე, რომ ზოგიერთი პოლიტიკოსის წინასწარი განცხადებები ახტამეთქი, ამ შემთხვევაში სანდროც სწავდა მხედველობაში, იმიტომ რომ სანდრომ აღნიშნა იმის შესახებ, რომ ისინი მალე დატოვებდნენ კოალიციას და მინისტრების პორტფელებს, თუმცა მინისტრებად ჩებიან ჯერჯერობით. ბატონო სანდრო, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. თქვენ როგორ აფასებთ იმ რეალურ სურათს, რომელიც ჩვენ მივიღეთ გუშინდელი დღის შემდგომ? წაკეთა განცხადებები, რომ რესპუბლიკური პარტია დამოუკიდებლად იყრის კენს საპარლამენტო არჩევნებში, თუმცა ისინი ინარჩუნებენ არჩევნებამდე ამ მინისტრის პორტფელებს. რასთან გვაქვს ჩვენ საქმე დღეს? ეს მინისტრის პორტფელები გარკვეული დასავლური ძალის დაწოლით იქნა შენარჩუნებული, არსებობს ესეთი ვერსიაც, თუ რაღაცა შეიძლება კიდევ რაღაც ახალი გარიგება და ახალი რაღაც სპეკულაცია მივიღოთ ჩვენ აი ამ სიტუაციიდან? როგორ შეაფასებდით ამ ყველაფერს? პირველში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე და საინტერესო არის თქვენთან საუბარი. პირველ რიგში მიესალმები პატრიოტულ ტელემაყურებლებს. რა თქმა უნდა, რესპუბლიკელების ფაქტორი კოალიცია ქართულ ოცნებაში მუდმივად ძიმე ტვირთად აწვა მართველ პარტიას და ამ შემთხვევაში მართველ პარტიად მე მოვიაზრებ პარტია ქართულ ოცნებას. რესპუბლიკელები იყვნენ ერთგვარი სიმძიმე, პირდაპირ შეიძლება ითქვას პარაზიტები, რომლებიც იყვნენ შესული კოალიცია ქართულ ოცნებაში და რომლებიც მუდმივად სარგებლობდნენ ქართული ოცნების რეიტინგით და კერძოდ ბიძინა ივანიშვილის რეიტინგით და ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტით. ეს ყველაფერი გრძელდებოდა მანამ, სანამ რესპუბლიკელებმა არ დაიწყეს კოალიციის და ხელისუფლების სერიოზულად დაზარალება. რას გულისხმობ მე დაზარალებაში? უკანასკნელი ერთი წლის განმავლობაში რესპუბლიკური პარტიის მიერ გადადგმული ნაბიჯები მუდმივად ემსახურებოდა ანტისახელისუფლებო ინტერესებს. მე კარგად მოგეხსენებათ, რომ ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირი ვიყავი, გახლდით მინისტრთა კაბინეტის წევრი, დაახლოებით ერთი თვე რა წამოვიდი თანამდებობიდან და მე შემიძლია ვისაუბრო იმ დროის მონაკვეთზე, როდესაც მე მთავრობაში ვიყავი და როდესაც უშუალო შეხება მქონდა კოალიციაში მიმდინარე პროცესებთან. შეიძლება ითქვას, რომ რესპუბლიკელების მიერ გადადგმული ნაბიჯები ხშირ შემთხვევაში იყო არა შემთხვევითი, არამედ უფრო ინძენდა ანგაჟირებულ ხასიათს და ეს ანგაჟირებული ქმედებები არამარტო აზარალებდა ხელისუფლებას, არამედ წინ სწევდა ხელისუფლების მთავარი მოწინააღმდეგეს, ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს. მოდით პირდაპირ ვთქვათ, კოჰაბიტაცია, რომელიც თავის დროზე განხორციელდა ხელისუფლებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, რა თქმა უნდა გახლდათ ჩვენი უცხოელი პარტნიორების ბრჭყალებში დამსახურება. მაგრამ ამ კოჰაბიტაციის პროცესს ყავდა მხარდამჭერები თვითონ ხელისუფლებაში და კოალიციაში. და ყველაზე აქტიური მხარდამჭერები და ფაქტურად შემოქმედები კოჰაბიტაციისა გახდნენ რესპუბლიკელები.
Realurat Respublikurma partiam gadarchina nacionaluri mozdroba. Nacionaluri mozdroba romelits 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნების შემდგომ ფაქტობრივად დაშლილი იყო და ნაციონალური მოძრაობიდან ადამიანები იხვეწებოდნენ, რომ როგორმე გასულიყვნენ, ვინმეს მიიღო, ან საერთოდ საქართველოს ფარგლებს გარეთ წასულიყვნენ და ნაციონალური მოძრაობა სხვა შორის მზად იყო იმისათვისაც, რომ თვითლიკვიდაცია გამოეცხადებინა, მიუხედავად მიხელ სააკაშვილის სურვილისა, რომ შეენარჩუნებინა ეს პარტია. მაგრამ რესპუბლიკელებმა ყველაფერი იღონეს იმისათვის, რომ ნაციონალები დარჩენილიყვნენ პოლიტიკურ ასპარეზზე და სხვათა შორის ბატონ ბერძენიშვილს არერთხელ განუცხადებია, რომ ქვეყნის მეორე პოლიტიკური ცენტრი უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობა. მეორე პოლიტიკური ძალა უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობა. იცით რა, ეს ჩვენ აი ამის შესახებ ძალიან ბევრჯერ გვხსმენია თქვენგან და აი რეალობა, რომ დღევანდელი რეალობა რაც არის შექმნილი, ის რაც რესპუბლიკელები არიან, სწორად აღნიშნეს ეს პარაზიტები და მე ვფიქრობ, რომ ეს სიმსივნეც იყო გარკვეული ქართული ოცნების ხელზე, რომელიც რაღაცა ახლა მე მგონი მოკვეთეს, მაგრამ აი რეალობა რაც არის დღეს, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა ეს მინისტრების დატოვება, არის ესეთი ვერსია, რომ ფაქტია, რომ ჩვენ გვეუბნებიან როგორ სცენარს, რომ როდესაც არჩევნები გამოცხადდება, ეს ყველა ძალა, რომელიც არის ნაციონალები და მისი სატელიტები, ეს არასამთავრობოები, ნაცმედია, აპირებს არჩევნების აცნობას, დაიწყებენ ქუჩის აქციებს, რაც პრინციპში ძნელად პროგნოზირებადი არ არის და ნაციონალობის გარკვეული სულიერი მონათესავე, ამ შემთხვევაში რესპუბლიკური პარტიის ხელმძღვანელები არიან, ამ შემთხვევაში თავდაცვის მინისტრი, გარემოს დაცვის მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, რომელსაც აქვს შეიარაღებული ძალები თავის განკარგულებაში, არის დიდი ალბათობა, რომ ეს შეიარაღებული ძალები შეიძლება აი ამ არეულობის დროს გამოყენებული იქნას სხვაგვარად. აი ხელისუფლება რატო თქვენი აზრით ამ შემთხვევაში რატო ვერ ხედავს, ან თუ ხედავს, რატო ვერ ფიქრობს, რომ არის გარკვეული საფრთხე იმისა, რომ ეს ორი თუ სამი პორტფელი რაღაც არადანიშნულების სამი ქთეს გამოყენდეს. თქვენ ვერ ხედავთ აი ამ საფრთხეს პირადად? აი მაინტერესებს მე მაგალითად. რა თქმა უნდა ვხედავ ამ საფრთხეს და ეს საფრთხე რომ არ დაინახო, ბრმა უნდა იყო. მე იმიტომ დავიწყე კოჰაბიტაციაზე საუბარი, რომ მეთქვა ერთი რამ და ამეხსნა ჩვენი ტელემაყურებლებისთვის ერთი რამ, რომ რესპუბლიკური პარტია და ნაციონალური მოძრაობა ემსახურება ერთ ინტერესს და დღეს მინისტრების პორტფელების შენარჩუნება რესპუბლიკელების ხელში ყველაზე მეტად არის ნაციონალური მოძრაობის და განსაკუთრებით ოდესაში მოკალათებული რევანშისტული ძალების ინტერესებში. აბსოლუტურად მართებული არის და მე მქონდა კიდევაც ამაზე საუბარი, რომ არსებობს ერთგვარი გეგმა. ეს არის რევანშისტული ძალის ნაციონალური მოძრაობის მიერ დეკლარირებული გეგმა, სხვათა შორის, რომლის მიხედვითაც მათ მშვენივრად იციან. და ისინი არ არიან იმდენად გულუკვილოები, რომ არ იცოდნენ, რომ არჩევნების გზით პოლიტიკური რევანშის განხორციელება და მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში დაბრუნება ან ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნება შეუძლებელი არის. ამავე დროს თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ საპრობლეში საჯარო სიხდის სამი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, სამი მულტიმილიონერი, ვანო მერაბიშვილი, გიგი უგულავა და ბაჩო ახალაია, რომლებიც კატეგორულად მოითხოვენ მიხეილ სააკაშვილისგან, რომ სასწრაფოდ გაათავისუფლოს ისინი საპატიმროდან, რადგანაც მიხეილ სააკაშვილი დღეს იმყოფება ოდესაში და კარგ დროსაც ატარებს იქ, ხოლო ეს სამი ადამიანი არის საპრობილეში და რა თქმა უნდა მათი მთავარი მიზანი არის, რომ დროზე გამოვიდნენ საპრობილედან. და ყველა მშვენივრად იცის, რომ ხელისუფლების ცვლილების გარეშე მათი საპრობილედან გამოსვლა გამორიცხული არის. ამიტომ ერთგვარი ულტიმატუმი აქვს აყენებული მიხეილ სააკაშვილს, რომ 2016 წლის არჩევნების შემდგომ ან მოხდება ამ ადამიანების ციხიდან გამოსვლა, ან ეს ადამიანები გააფორმებენ საპროცესო შეთანხმებას პროკურატურასთან და უკვე თვითონ გახდებიან მოწმეები ყველა იმ დანაშაულებრივი ქმედებებისა, რომელი დანაშაულებრივი ქმედებებისაც ჩადიოდა უშუალოდ მიხეილ სააკაშვილი და ან მასტერად ჩამოვიდა აგერ და ამ შემთხვევაში თქვენ იურისტი ბრძანდებით და ალბათ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, რომ სოფლიოში არ არსებობს არც ერთი ქვეყანა, რომელიც პოლიტიკურ თავშესაფარს მიცეს მიხეილ სააკაშვილს და მიხეილ სააკაშვილს მოუწევს ქართული მართლმსაჯულების წინაშე წარდგომა. აი და რაც შეეხება იმ რეალობას, აქედან გამომდინარე
Михаил Саакашвили სჭირდება თბილისში თბილისური მაიდანი, რომელიც მაიდნის მეშვეობითაც მან უნდა გაახორციელოს პოლიტიკური რევანში. თბილისურ მაიდანს სჭირდება ძალოვან სტრუქტურებში ის ადამიანები, რომლებიც ფარული თუ ღია მხარდამჭერები არიან ნაციონალური მოძრაობისა. Და რა თქმა უნდა, თავდაცვის სამინისტრო არის ყველაზე დიდი ძალოვანი სტრუქტურა, რომელიც სტრუქტურასაც დღეს ხელმძღვანელობს თინათინ ხიდაშელი, ადამიანი, რომელიც რამოდენიმე კვირის წინ ლონდონში ვიზიტისას შეხვდა სააკაშვილის ლობისტებს, ლაზისლავ შიკორსკის და კარლ ბილდს. Მათთან ჰქონდა მოლაპარაკება და როგორც ჩემო უცხოელმა მეგობრებმა მომოწოდეს ინფორმაცია, იქიდან გამოჟონილი ინფორმაციებით, იქ იყო საუბარი ნაციონალური მოძრაობის და რესპუბლიკური პარტიის ერთობლივი გეგმის შესახებ. Აი, როდესაც ჩვენ გვაქვს ეს მოცემულობა, რა თქმა უნდა, მე არაერთხელ მიმართე პრემიერ-მინისტრ ბატონ გიორგი კვირიკაშვილს, რომ თინათინ ხიდაშელის თავდაცვის მინისტრად ყოფნა ეს არის შენელებული მოქმედების ნაღმი, რომელი ნაღმიც აუცილებლად აფეთქდება საპარლამენტო არჩევნების მიმდინარეობისას ან საპარლამენტო არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდგომ. ამიტომ სასრაპო წესით უნდა იქნას გადაყენებული პირველ რიგში თავდაცვის მინისტრი და დანარჩენი მინისტრებიც, რომლებიც არიან რესპუბლიკური პარტიის წევრები. Და მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე დროის ამბავი არის. Ჩვენ თავის დროზე შეპირდით საქართველოს მოსახლეობას, თქვენი აქტიური მხარდაჭერაც იყო, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებდით იმას, რომ საქართველოში დაკანონებულიყო ერთიმეორე სქესის ადამიანთა ქორწინება და პირიქით მივიღებდით საკონსტიტუციო ცვლილებას. Პირიქით მეგიწერთ მადლობას თქვენ და ეხა საქართველოში უნდა იყოს ადამიანი ბოღმით სავსე, შეიძლება არ მოგწონდეს ვიღაცა სანდრო ბრეგაძე რაღაცა, მაგრამ ამ საკითხში როდესაც ადამიანს უპირისპირდები, ეს არის, არ ვიცი, ტრის წისქვილზე დასხმა წყლის. თქვენ რაც გააკეთეთ, მე ვფიქრობ, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და პირადად ერთად მეგიხდით მადლობას, იმიტომ რომ თქვენ გაშიფრეთ ის გეგმები, რომელიც მათ ჰქონდათ და ფაქტურად ის რაც დაწყებული ახლა გასულებიან რაიონებში უკვე და ეს გადის უკვე განხილვა მოსახლეობასთან დიწილა თქვენი დამსახურება ანუ ჩვენ ერთობლივად ეროვნულმა ხალხმა, მე, თქვენ, კიდევ ჩვენმა მეგობრებმა მივიყვანეთ ის პროცესი, ეს პროცესი ბოლომდე, რომ საკონსტიტუციო ღარიბაშვილსაც დიდ მადლობას მოვახსენებ და ირაკლის დამსახურებას და მე ფიქრობ, რომ ის შეიძლება მსხვერპლი გახდა აი ამ ყველაფრის, რაც რა პოზიციას ქონდა, შესაძლოა ამას გაშიფრვა ცოტა რთულია, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი ესეც იყო, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიყვანეთ ეს ბრძოლა ბოლომდე და ამარტებულად ბრძანეთ, რომ ეხა მიმდინარეობს საერთო სახალხო განხილვა და მალე იქნება კენჭისყრა და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ კენჭისყრაზე ეს საკონსტიტუციო ცვლილება გავა. ამავე დროს მე პირადად შევპირდი საქართველოს მოსახლეობას ზუსტად თებერვლის თვეში, უბრალოდ იანვრის ბოლოს, რომ ერდაიმევსკის ქორწინებასთან ერთად რესპუბლიკელები აუცილებლად დატოვებდნენ კოალიციას და აღარ იქნებოდნენ კოალიცია ქართული ოცნების სიაში. და მესამე დანაპირები იყო ის, რომ რესპუბლიკელი მინისტრები აღარ იქნებოდნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში. დღეს ერთადერთი დანაპირები დარჩა შესაძლებელი, რომ ის ხორცმეტი და ის სიმსივნე, მართებულობ ძალეთ თქვენ, რომელიც არსებობს რესპუბლიკური პარტიის სახით, საბოლოოდ უნდა მოცილდეს ხელისუფლებას. და ეს აუცილებლად მოხდება. ეს არის დროის ამბავი. არა მგონია ჩემი მეგობრები საკმაოდ ბევრნი არიან ხელისუფლებაში, რომ ხელისუფლებაში იყვნენ ადამიანები, იმდენად მიამიტები და იმდენად გაუთვითცნობიერებლები, რომლებიც ვერ აცნობიერებდნენ იმ საფრთხეს, რომელიც მომდინარეობს თავდაცვის მინისტრად თინათინ ხიდაშელის ყოფნისგან, რადგანაც მით უმეტეს დღეს, როდესაც დეკლარირებულად აცხადებს რესპუბლიკური პარტია, რომ ის ცალკე გადის არჩევნებში, ანუ ის ფაქტობრივად ოპოზიციური პარტია ხდება და ამ დროს ყველაზე დიდი ძალოვანი სტრუქტურა იყოს ისეთი ადამიანის ხელში, რომელიც ოპოზიციაში არის და ამავე დროს, რომელიც კოჰაბიტირებული არის და ფარულ ალიანსში იმყოფება მიხეილ სააკაშვილთან, ნაციონალურ მოძრაობასთან და ეგრეთ წოდებულ ოდესის დაჯგუფებასთან. დიდი მადლობა, დასადრო. ახლა მე სიმართლე რომ გითხრათ, დიდი პატივიც არის დღეს, როდესაც მედია ჩვენ საზოგადოება ამდენ დროს უთმობთ ურეიტინგო 0%-იან პარტიას, რომელიც არაფერს არ წარმოადგენდა არაზროს, ეხლა კი იქადნებიან 95 წელია ვარსებობთ, მაგრამ ამ 95 წლის მანძილზე ქართული ხალხი ზიზღის და გარკვეული ცუდი დამოკიდებულება სკარდა ვერაფერი ვერ დაიმსახურეს, იმიტომ რომ მათ შეუწყეს ხელი სახელმწიფო გადატრიალებას, თქვენ კარგად გახსოვთ, სწორედ ის იყვნენ მოწინავე და გუშინ ხიდაშელმა გააკეთა, რა ვიცი, უპასუხისგებლო ცინიკური განცხადება, ეხლა ადამიან შუბზე ძახშო გაიწვი და ყველაფრის თქმა საუბრია თურმე 31 მარტი მათი დამსახურება ყოფილა. კი ბატონო, და არ ახსენა
Politicul Sanagueze, unde ați auzit Republicul Partia, rata politicul Veliga, tau și supludez, im angajirebuli, și și întrovași, chidevat că lumea, sacatul treptan, dacă au și rebuli, politicul Zalebizgan, romlema, sotomoza, tormețele, șemdgom, sacatul ăsta, mă uchide, blăbat, angioducție, sacatul ăsta, mă uchide, da, ai ispactitski, rodesați, cușin, o să te trăim marți. Tăudăți ministrii, Hidașeli, Ațxa Depsrom, Oza Tertmente, Marti Aris, Mati Anu, Republica Levis, Damsahureba, Araxen, Psic, Zuiad Gamsahurde, Merab Costa, Huatsuta, Culilis, Eskidevert, Helmiuti, Tepsi, Mazero, Mesaris, Uti Probași, Gada Zardili, Ragat Sașineli, Conglomerati, Romelic, Tres, Kansa Gutrevit, Mașiro Desat, Heli Suplevit, Dakarguis. Saptrici în așa arian, țalzeț sa și iaris. Dar ce în ora trebuie arunda moa dunut, pirikit, ce în polom de unda vibrzolot, mi s-a tuis, rom sacartolos îmi trebuie, sacartolos interesebiți în amdeg mebzol, interesebiți în amdeg vinți ibzul și seti zalebi, maximal ruat gam de unul politicul veliter. Vădăm, Sandru, ești ca să ghebiam Republica Ptandaka, și revit ce am ocalit, dar ogor, ce-am spactiv, urat, mirebulia, gadat, scotile, ba, tum sa ca ugebari, arce un ebze midio de opoziție, sa hida tam, heli supleba și o, magram, neoriac, sa kithawik ideu, ici trarirul. Cartul iot sneba, romelic emza de bai, haragat, ahal, siebis, hormire, bisat, vista, factura sia cerceulia, da, unat, adgina, mohte sa april și eu. Aris didi șiși, da, didi agața varau de birom, hom arșeidile ba mohte siserom, rogor ca adre, cuen ambob ditrom, coaliția șișeile ba mohte nesatu izale birom lebiță. Arcoutilat, arsargeblomen dobis magali standarde, esiho corzaia, esiho uchana nuașuili, esiho marguelașuili, dar nu cațifil marda ugera cartul haos. Trebuie să amut, dacă ați avea sacartuelul, da, jona, sunt informații, birou, dacă ați Republicul, partis, comcavșiri, eurebze, midis, sacmot, seriozul, sau barul, misiuni, ictemien, moținave, poziție, psiha, mea, max, sau barul, am trebuit și saia zeta, scoai mara, sam tau robo, ebze, nu lebiți, carcoutul, taris, adamiane bis, da, am șem trebuit și Republicul, partis, adrebis, samcetlo, ic izdebian, e scalcit, tava, susupașul, da, e hidașelis, da, scoate eurebis, ore, taki, dar ხო თქვენ ხედავთ თუ არა ამ საფრთხეს იმიტომ რომ დღეს დღეისობით ეხა როდესაც გაკეთდა განცხადება რომ საქართველოსში ანუ ოცნებაში უნდა მოხდეს ხალხი რომლებიც დასავლეთში აქვთ განათლება მიღებული უცხოენები ციან ეს ცუდი არ არის მაგრამ და ახალი სახეებიაო მე აი მე მაგალითად ჩემი აზრი მაქვს რომ ისე იგი დასტიშნავ ახალი სახე თუ ადამიანმა თუ საზოგადოებამ თუ ქვეყანამ არ იცის პიროვნების ბექგრაუნდი ანუ ვინ იყო რა იყო უცნობია რა გაუკეთებია მარტო ის ხო არის განათლება მიიღო უცხოეთში ამასთან ერთად მარტო აი ამაზე გამოკიდება ეს შეიძლება აღმოჩნდეს დამღუპელი ოცნებისთვის საწინა საარჩევნოთ იმიტომ რომ ისინი თუ წარადგენენ იმ სიას და თავს მოიწორებენ იმითი რომ ვიღაცამ ხუთი ენა იცის და ოქსფორდში აქვს რაღაცა ერთთვიანი ჯერ ასე რა განათლება აქვს კაცმარიც ერთთვიანი კურსი აქვს დაღებული
ეს ჩემი აზრით დამღუპველი იქნება, მაგრამ აი თავად თავიდანვე, როდესაც გაჟღერდა მაგალითად ჩუგოშვილის კანდიდატურა. ეხა ჩუგოშვილი იდეურად და სისხორცეულად არის რესპუბლიკელი და ანუ ის პიროვნება, რომელიც აი არაფრით არ განსხვავდება ამ ხალხ. ამიტომ აი თქვენ როგორ ფიქრობთ? აი მიდის მართლაც გვაქვს ჩვენ საფრთხე იმის, იმიტომ რომ ეს არის კოალიცია, რომელიც არის ხალხისუფლებო პარტია. მოხდნენ ეს ხალხი. სანამ აი ამ კითხვაზე გასცემდით პასუხს, ერთი მაყურებელი შემოუშვათ და ერთიანად რომ გავცეთ პასუხი. გისმენთ? მოგესალმებით. დიახ. ისა შეკითხვა მქონდა. ეგ კარგია რომ გამოვიდნენ რესპუბლიკელები და აქამდე ბევრ ხალხს ჰქონდა გაუგებრობა, ვისთვის მიეცა ხმა, რადგან ზოგი ოცნებას აძლევს ხმას, მაგრამ რადგან რესპუბლიკელები იყვნენ, თავს იკავებდნენ, ნეპირად თავს ივარ მაგალითად. არ ვიცოდ ვის მიეცა ხმა. ეს თქვენ ძალიან კარგად საუბრობ და პირდაპირ ლაპარაკობ და მინდა პირდაპირი პასუხი გამცეთ. ეს კარგია, მაგრამ ამერიკისელს დაუხოთ. გასაგებია, დიდი მადლობა. მე შეგახსენებთ, რომ მაყურებელს 2388-ზე და Skype-ით ობიექტივით ორი შეგვიძლია დაგვისვათ კითხვა და დააფიქსიროთ პოზიცია, ასე რომ ჩვენი ეთერი ღიაა თქვენთვის. აი ამ კითხვაზე და მაყურებლის კითხვაზე, ანუ არის საფრთხე, რომ ჩვენ მივიღოთ ის ძალები, რომლებიც ოცნებაში, რომლებიც ფაქტურად იქნება რაღაც ფარკლუბი. ამ შემთხვევაში არის ხო ფეხბურთში დუბლები და ძირითადი გუნდი. და მივიღოთ რესპუბლიკული პარტიის დუბლები, რომლებიც არიან დღეს გარკვეულ ჩთილქვეში. იგივე ჩუგოშვილის ნაირი ხალხისგან. იმიტომ რომ ჩუგოშვილის ხათაშორის მე ძალიან გამიკვირდა თავის დროზე, რაც ბიძინა ივანიშვილმა ის ქშევლა წაიყვა, იმიტომ თავად ბიძინა ივანიშვილს დებდა ბრას, რომ ის იყენებდა ესე იგი ამ ქშევლების მოსყიდვის მიზნით ფინანსებს. და შემდგომ ეს ადამიანი ვიხილე ჩვენ მრჩევლად ღარიბაშვილის და შენ ივანიშვილი. აი ხედავ თქვენ ამ საფრთხეს, იმიტომ რომ ეს ხმები ხომ გამოდის და ეხა ყურებს ვერ დავიხშობთ, ხო, ჩვენ რომ ეს ხმები ვერ გავიღოთ. სამწუხაროდ ეს საფრთხე არსებობს და ეს საფრთხე საკმაოდ რეალურია. შეიძლება ითქვას, რომ რა თქმა უნდა იმ ძალებს, რომელიც ძალებიც თავის დროზე ხელისუფლებაში ლობირებდნენ რესპუბლიკურ პარტიას, მას შემდგომ რაც მათმა ფავორიტმა ძალამ დასტოვა კოალიცია და უახლოეს ხანებში დასტოვებს მთლიანად აღმასრულებელ ხელისუფლებას, გაუჩნდებათ იმის სურვილი და აქვთ მიზანი, რომ სახეშეცვლილი ახალგაზრდა ბერძენიშვილები, უსუფაშვილები და ხიდაშელები, ონ სხვა სახელები და გვარებით, მოიყვანონ ხელისუფლებაში და გატარდეს კვლავ ის იდეოლოგიური ხაზი, რომელი იდეოლოგიურ ხაზსაც ატარებდა რესპუბლიკური პარტია. ეს რეალობა არის და ეს საფრთხე არსებობს. მე ამას არ გეუბნებით რაც ქუჩაში მოსმენელ ამბავს, მე გეუბნებით იმას, რაც ჩემ თვალწინ ხდებოდა და რა პროცესებმა ჩემ თვალწინ გაიარა. რა თქმა უნდა, ეს არის ძალზე ძნელი და ძალზე რთული ამბავი. მე მქონდა შეხვედრა, მაქვს ხოლმე შეხვედრები, მაგრამ ერთ-ერთ უკანასკნელ შეხვედრას გავიხსენებ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან, უწმინდესთან და უნეტარესთან ილია მეორესთან, სადაც სწორედ აი ამ საკითხზე იყო საუბარი. და უწმინდესმა საკმაოდ საინტერესო და ბრძნული ფრაზა მითხრა იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც 35-40-45 წლის ადამიანები ბრძანდებიან, მთელი ამდენი წლების განმავლობაში მოღვაწეობდნენ უცხოეთში და დღეს უპირებენ ჩამოყვანას და მათთვის აპირებენ გარკვეული ძალების ხელისუფლების გადაბარებას. პატრიარქმა მითხრა, რომ ადამიანი, რომელიც არ არის ქართულ გარემოში გაზრდილი, რა თქმა უნდა, ნაკლებად სავარაუდოა, რომ ის იყოს ეროვნულად მოაზროვნე და ის აზროვნებდეს ქართულად. აი იგივე პოზიცია მაქვს მეც. ადამიანები, რომლებსაც არ გაუვლიათ ეროვნული მოძრაობის ეპოქა, რომლებსაც არ გაუვლიათ 9 აპრილი, არ გაუვლიათ ის აფხაზეთის ომი, სამაჩაბლოს კონფლიქტი, ის უბედურება, რომელი უბედურებას თვითონმა ჩვენთაგანმა და ჩვენმა ოჯახებმა ჩვენს თავზე გადავიტანეთ, არ უნახიათ შევარნაძის რეჟიმი და შემდგომში არ უბრძოლიათ სააკაშვილის პირსისხლიანი რეჟიმის წინააღმდეგ, არ უნახიათ თუ რა მოხდა 7 ნოემბერს, არ გამოუსვიათ თავის თავზე 26 მაისი და შეიძლება ბევრი საკმაოდ რთული კატაკლიზმის ჩამოთვლა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში იყო. რა თქმა უნდა, ვერ იქნებიან სისხლხორცეულად ქართული
ეროვნული მენტალიტეტის მატარებლები და ისინი რა თქმა უნდა ბევრად უფრო მეტად იქნებიან იმ ქვეყნის მენტალიტეტის მატარებლები, რომელ ქვეყანაშიც ისინი მოღვაწეობდნენ. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება იმ ადამიანებს, რომლებიც უცხოეთში მოღვაწეობდნენ, რომ საქართველოს ხელისუფლებაში მოვიდნენ, მაგრამ მთლიანად გადაბარება ხელისუფლებისა იმ ადამიანებზე, რომლებსაც არ აქვთ არანაირი არც გამოცდილება, არც თქვათ ეროვნული იდეოლოგია არ შეიძლება. რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებზეც თქვენ საუბრობთ, ხო არა, მე თქვენ როთ ბოდიშ, თქვენ როთ სამბობთ, ეხა მარტო უცხოეთში ჩამოყვანაც არის აქაური ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციებით, ბევრად არის დაკომპლექტებული ისეთი ადამიანები, რომლებიც აი ესე ანტიქართული, ანტიეროვნული უცხოური მენტალიტეტის მქონე ადამიანები, ასეთები ძალიან ბევრი აქაც, რომლებსაც აქვთ გონება არაქართული და გული აქვთ არაქართული. აი სახალხო დამცველის ოფისი თლიანად ასეთი ხალხით არის დაკომპლექტებული. ნუ ეხა სახალხო დამცველი საერთოდ ცალკე თემა არის, ეს საშინელი ლება როგორი кошмарიც მე არ მინახია ჰიჩკოკის кошмарულ ფილმებშიც კი, ამიტომ აი რატო მაზე საუბარი ზედმეტი არის უკვე. აი თქვენი აზრით ბოდიში რატო ხდება მაშინ ესე? Ну, ესე დაბეჭდილება. ჩემი ხელისუფლებაში, ნიკოლო, ჩემი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მე როცა საუბრობდი, რომ მე ბრძოლა მქონდა და ძალიან დიდი ბრძოლა მქონდა და ამ ბრძოლაში ჩემი მხარდამჭერი, მოდით პირდაპირ გეტყვით, იყო ირაკლი ღარიბაშვილი და სწორედ ირაკლი ღარიბაშვილის ფაქტორის გამო მე ვერაფერს ვერ მიშვებოდნენ იშავნელი ძალები, იქ არ იყვნენ მარტო რესპუბლიკელები. რა თქმა უნდა, რესპუბლიკელები იყვნენ ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, წარმართველი ძალა ამის ყველაფრის, მაგრამ ხელისუფლებაში და სახელმწიფო შტოებში აი მეტასტაზები, აი სიმსივნის მეტასტაზები ყველგან მოდებულია დღესაც. დღესაც მოდებული არის. იქ ბუდობენ ადამიანები, რომლებისთვისაც მართლმადიდებლობა არის ჩამორჩენილობა. რომლებიც ფიქრობენ, რომ ეკლესიამ არ უნდა შეასრულოს ის ფუნქცია, რომელსაც ასრულებს დღეს. რომლებიც ფიქრობენ, რომ ნებისმიერი ქართული და ნებისმიერი ტრადიციული უნდა აღმოიფხვრას და უნდა მოისპოს. უბრალოდ შორსაც შეიძლება წავიდეთ და თქვათ, რომ არიან ადამიანები, რომლებიც თავიანთ შვილებს ქართულ ენასაც არ ასწავლიან და ფიქრობენ, რომ მომავალ ქართულ ენას მომავალი არ აქვს. და მათმა შვილებმა უნდა ისწავლონ ინგლისურად და უნდა ჩამოუყალიბდეთ ის მენტალიტეტი, რომელი მენტალიტეტიც არის რაღაც თანამედროვე მსოფლიო საზოგადოებისთვის აუცილებელი წინაპირობა. ეს ადამიანები არ არიან მარტო რესპუბლიკური პარტიის წევრები. რა თქმა უნდა, აი ესენი არიან ხელისუფლებაში გამოკვლილი ადამიანები და ამავე დროს შემიძლია ერთი რამეც გითხრათ, რომ სწორედ ამ ადამიანების მიერ წარმოებული პოლიტიკის შედეგი იყო ის, რესპუბლიკელებთან ერთად, რა თქმა უნდა, რომ ირაკლი ღარიბაშვილი გადააყენეს თანამდებობიდან. რადგანაც ირაკლი ღარიბაშვილი, როგორც ქართული მენტალობის ეროვნული სულის მატარებელი პიროვნება, მუდმივად იყო შემაკავებელი ფაქტორი ამ ადამიანების მიერ წარმოებული, მე ვფიქრობ, არასწორი, რბილად ვამბობ, არასწორი პოლიტიკის. ბატონო სანდრო, დიდი ბოდიშით მაყურებელი გვიკავშირდება, გთხოვთ დასვათ კითხვა და აფიქსიროთ პოზიცია. გისმენთ? გისმენთ? საბარაკოს. გისმენთ ბატონო ჩემო, თხოვთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან კარგია, ეს რა თემა ეხება ამ რესპუბლიკელებს და არასამთავრობოებს. ხო და ერთი რამის ამ სამთავრობოებს, ეს ნაციონალებს, რესპუბლიკელებს, საერთოდ რატო უთმობთ ტელევიზიის ეთერს? რატო ალაპარაკებთ ამას? იმას რაც არ არსებულია და როგორ შეიძლება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე ერთ რამეს გთხოვთ, რა ძალიან ძვირფასია ჩვენთვის თითეული წამიც კი, ამიტომ ძალიან მაქსიმალურად მოკლედ ჩამოაყალიბეთ პოზიცია, რა და ეხლა რესპუბლიკელებს იმით უთმობთ, რომ სახელმწიფო გუნდის წევრებია და ნაციონალური მოძრაობა სამწუხაროდ არის მეორე პარტია დღესდღეობით და ძალიანაც არ გვინდა რომ დაუთმოთ, მაგრამ უთმობთ. ეხლა ბატონ სანდრო, აი თქვენ საუბრობდით იმ შესახებ, რომ თქვენ გიხდებოდა ძლა და ეს ყველა მიცი საზოგადოებამ, რომ რატო წავიდა ირაკლი ღარიბაშვილი და როგორ წავიდა და ეხლა ვიც რაღაცა ბოდიშ დათ ვერსიები დაასახელოს, ვერსია კარგად ვიცით რაც იყო, როგორიც იყო. მაგრამ ერთი არის აქ,
ეხა ვინმე თუ ჩვენ მივიღებთ იმ სურათს რომ ქართული ოცნება დადებს წინასაარჩევნო ისეთი ადამიანების სახელდაგვარებს რომლებიც არიან მართლაც გამორჩეულები იმით რომ ქართულ ეროვნულ იდენტობას ებზვიან საზოგადოებას ექნება შთაბეჭდილება ეს არ არის ჩვენი სია ეს არის ვიღაცა დასავლეთის გარკვეული ძალების მიერ დადებული სია რომელსაც დათანხმდა კოალიცია იმიტომ რომ შეუძლებელია დღეს ჩვენ წარმოგვიდგინონ ის ხალხი რომლებიც არ სარგებლობენ მაღალი დობით ეხა ეკა ვეფხვაძე რომელიც გამორჩეულია თავისი ანტიქართული და ანტიეროვნული განცხადებებით მაგალითად ჩუგოშვილი რომელიც ასევეთ იგივე პოზიცია აქვს პატრიარქის წინააღმდეგ და მე სხვათაშორის ვითხოვდი მის გადაყენებას ოდესაც იქ ჯერ აი სასწავლებლად სანამ წავიდოდა იმიტომ რომ პატრიარქს დაუპირისპირდა ის ოდესაც აი ეპისტოლე იყო ერთი თავის პოზიცია გამოთქვა აი მაშინ თქვენი აზრით რა შანსები აქვს ქართულ ოცნებას თუ კი ჩვენ აი ესეთ ჩვენ სიას გადმოგცემენ რომ აი ამ ხალხს დაუჭიროთ ხარი მე ხარ ოდესაც საუბრობენ ვიღაცებთან მიდისო კონსულტაციებიო მე არ გამიგია მაგალითად რომ მე ძალიან ბევრი მეგობრები ყავს რომლებიც საკმაოდ წარმატებულები არიან თავის საქმეში ის არ არის მარტო რომ ეროვნული იყო და პატრიოტი იყო პროფესიონალებია საუბარი რომ მათთან მიდიოდეს კონსულტაციო ამიტომაც მაქვს მე შიში რომ ისეთ ხალხთან მიდის კონსულტაციები რომლებიც არ სარგებლობენ ლობენ მაღალი დობით და ეს ნათლად ჩანს რომ ყველა დებატებში თითქმის და ძაუდრაუდე სამწუხარე ქართული ოცნება მარცხდება იგივე ნაციონალურ მოძრაობასთან და სხვა სუბიექტებთან იმიტომ რომ საკმაოდ სუსტი პიროვნებები არიან პოლიტიკურად ამ ხრივ და თქვენი აზრით აი როდესაც ადამიანი ერთხელ შეცდომას დაუშვებს რაღაცას სწავლობს იმ ერთ და ორ შეცდომას და როდესაც მარგველაშვილთან დაკავშირებით იყო შეცდომა უჩანანოაშვილთან კორძაიასთან რესპუბლიკ დაუჯერო კიდე იგივე შეცდომა იქნება დაშვებული თქვენ როგორ ფიქრობთ? დიდი ალბათობით იქნება ეს შეცდომები დაშვებული, რადგანაც პროცესები აქეთკენ მიდის. რა თქმა უნდა, ეხა თქვენც ბრძანდებით ქართული ოცნების გულშემატკივარი და მეც ქართული ოცნების გულშემატკივარი ვარ. მიუხედავად იმისა, რომ არც თქვენ და არც მე ამ მომენტში ხელისუფლებაში არ ვიმყოფებით, მაგრამ ჩვენ კარგად მოგვეხსენება, რომ იმისათვის რომ ნაციონალური მოძრაობის რევანში არ მოხდეს, ამისათვის საჭირო არის ხელისუფლება იყოს ძლიერი. და როდესაც ჩვენ ხედავთ იმას, რომ ხელისუფლება სუსტდება ან იჟღენთება ნაციონალურ მოძრაობასთან ფარულად დაკავშირებულ ადამიანებით ან იდეოლოგიურად მათი ანალოგიური ადამიანებით, რა თქმა უნდა, ამ დროს გული გტკივა, თორემ რა თქმა უნდა სხვა პარტიის ან სხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ესე არ უნდა განვიცდიდეთ, თქვათ რაღაც სხვა პარტიაში მიმდინარე პროცესებს. ამიტომ ჩვენ ბატონო რომ ჩვენ მოვიყვანეთ ეს ოცნებაც, იმიტომ რომ ოცნა იყო მაშინ თეთრი და შავი, ანუ ბოროდი და კეთილი ძალა ამ შემთხვევაში თვითონ პარტიებმა აი პატრიოტ ალიანსმაც ივე სხვა პარტიებმა დაუჭირეს ხარი ქართულ ოცნებას, მოხსნეს კანდიდატურები და ჩვენ ამიტომ შევტყვევთ რომ ეს არ არის მარტო მათი კუთვნილება, ეხა გამოდიან რაღაცა მენტორული ტონი ზოგიერთ საუბრობს თითქოს რაღაცა მათი თვითონ მართლა მათ ისინი მოხდნენ, ეხა ბიძინა ივანიშვილს მართლა ჯოხი რო დაედო იმას მისცემ და ქართველი ხალხი ხმაზა. იგივე უნდათ ეხლაც ბატონო ნიკოლოზ, იგივე გაკეთება უნდათ ეხლაც. აი თქვენ ახსენეთ სახელები, გვარები, კიდე ბევრი არის ყოფილი რესპუბლიკელები, საიას წარმომადგენლები, ათასი შავბნელი ტიპის ორგანიზაციების წევრები, ყოფილი თუ მოქმედი წევრები. მათ მშვენივრად იციან, რომ ისინი ერთხმასაც ვერ მიიღებენ არჩევნებში. მათ დღესაც სურთ, რომ ფარა დაიფარონ ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი იყოს ლოკომოტივი, ხოლო ისინი როგორც არიელი ვაგონები, ისე შეყვენ მას პარლამენტში, ხოლო შემდგომში მოიქცენ ისე, როგორც მოიქცა საქართველოს მოქმედი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი მარგველაშვილი. ეს სასახა არის. მე ამის შესახებ ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მუდმივად დისკუსიები მქონდა, მუდმივად ვაფრთხილებდი ყველას, მუდმივად იყო საუბარი ამაზე. მაგრამ ამის საპასუხოდ რა მივიღეთ? მე პირადად რა მივიღე ამის საპასუხოდ? ამის საპასუხოდ მივიღე მე ღვთისად ერთ წინაშე ფიცავა რომ ეხლა აბსოლუტურ სიმართლეს ვამბობ. მივიღე ერთი რამ, რომ ულტიმატუმი რომ გაჩერდი, ხმა რა მოიღო ერთდაიმოვის ქესიანთა ქორწინების დაკანონების წინააღმდეგ, ან არა და დატოვე თანამდებობა. მე რომ თანამდებობა არ დამეტოვებინა, მე გარწმუნოთ რომ ეს საკითხი არ დადგებოდა, რადგანაც მე გავჩერდებოდი ამ შემთხვევაში ხმის ამომღები კაციშვილი არ იყო თვითონ ხელისუფლებიდან და გარწმუნოთ რომ
მიუხედავად იმისა, რომ საპარლამენტო უმრავლესობით ძალიან ბევრი წარმომადგენელი მხარს უჭერს დღემდე ამ გადაწყვეტილებას, ისინი არ გახდებოდნენ ინიციატორები, რომ ეს საკითხი გადაწყვეტილიყო. ეს ლოკალური საკითხია, ხო, მაგრამ ეს არის ეროვნული საკითხი. ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი ეროვნული საკითხი. Да, ам საკითხის წინააღმდეგ კიდევ ერთხელ ამაზე დიდი თემა მე არ გამიგია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მაყურებელი ოქ დაგიბრუნდა. გამოდიოდნენ არა მარტო რესპუბლიკელები, არამედ გამოდიოდნენ ხელისუფლებაში მოკალათებული რესპუბლიკელების და ნაციონალების გავსა. მე გეტყვით, მე ვინც იყო, კი. მაყურებელი ყავს ეთერში კლავ და ძალიან გთხოვთ, მოკლედ ჩამოაყალიბო თქვენი კითხვა ან და პოზიცია გისმეთ. გამარჯობა, დგენაცვალე. ისიც რაშია საქმე, არავინ აღარ მისცემს, რა ქვია, იმას ოცნებას ხმას, იმიტომ რომ მან შეიკრიბნენ ისეთი ხალხი, ვინც ეკლესიას ებრძოდა, ვისაც ერთხელსიანის, რა ქვია, უნდოდა, რა ქვია, და ქორწინება, უნდოდა კიდე ეს ლესბოსელები და ვიღაცეების, ის რა ქვია, რომ რა ვიცი რა თქვა პირდაპირ უფლებები რომ იმას ეკრა და ხალხის უფლებებს და უმრავლესობის უფლებებს ხალხის უმრავლესობას არ ჭირდება ეგენი. აი ზუსტად იმიტომაც არ მიიღებენ ხმა და არც არიან ღირსები და ვინც კი პარლამენტია თუ მთავრობაში რომელიმემაც კი ამ იმას რა ქვია უყარა კენჭი და დადებითი პასუხი და ვინც ამ კიდე ამ იმას იცავს ამ ერთხესიანობას უყველანი არიან დასაგები დასახვრეტები. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ქალბატონო. აი თქვენ რო საუბრობთ, მაგალითად, ჩემთვის იყო სიურპრიზი დავით საგანელიძემ, რომელსაც გააკეთა განცხადება. მე ხო ვიციო კაცო, რომ ოჯახი აშიო, ქალი და კაცი არისო, თავარი. სხვა შორის მე მინდა ახლა ამაზე გითხრათ, ბოდიში გითხრათ, რომ გაწოდინე საგანელიძეს ეს განცხადება რუსთავი ორმა შეუცვალა. მან არ თქვა ესე, მაგრამ რუსთავი ორმა წარმოაჩინა, რომ ვითომ ესე თქვა. აი აი ესეც მე ხარ არავის ადვოკატი არა ვარ, მაგრამ მე მქონდა დათო საგანძესთან ამის შესახებ საუბარი, იმიტომ რომ ხა მე ვიცი ის მეც გამიკვირდა ეგ ტრადიციულ ოჯახში აღზრდილი პიროვნება არის და თვითონაც ასე აზროვნებს და რუსთავი ორმა ეხა წარმოიდგინეთ რუსთავი ორი რადონეზე არის დასული, რომ ადამიანმა ინტერვიუ მიცა და შეუცვალა ინტერვიუს ტექსტი, ანუ ამოჭრა გადააბა და გამოიყვანა რომ თითქოს და ის ამის წინამდებ იყო, მაგრამ სხვები არა ხო და ძალიან ბევრი იყვნენ მოწინააღმდეგეები. დადგება დრო და იმ გვარებსაც დავასახელებ, ის ხალხი ვითომ ძალიან პატრიოტობენ და რაღაცა ისეთი მანტია აქვთ მორგებული რომ რაღაცა პატრიარქის დამცველები და ეს ხალხი საუბრობდა ამ შესახებ რომ რაღაცა კიო აი ეს უნდა იყოსო, მაგრამო რაღაცა უნდა მივცე თუ ამათო უფლებო რას ნიშნავს რა უნდა მისე და ყველაზე უფრო რა არის გამაღიზიანები ბატონო სანდრო იცი რომ ჩვენში ეს პრობლემა არ დგას ხალხო რა არ დგას აგერ იტალია იყო დასავლეთ ევროპაში სადაც დავიცავე მე არა იტალიაში ბოლო დასავლეთ ევროპის ქვეყანა იყო სადაც მოხდა ამისი დაკანო ერთადერთი და როდესაც ვაჭარაძემ გახსოვთ პატრიარქს მიაყენა გაუგონა რომ შეურაცხყოფა როდესაც მას უწოდა პატრიარქს უწოდა საქართველოს ნომერ პირველი მტერი აი ესე უწოდა და მე მქონდა მაგაზე განცხადება და თქვენც ქონდათ განცხადება და მე მასში მთავრობის წევრი გახდით და როდესაც მე ვაჭარაძეს გავეცი სათანადო პასუხი მთავრობის ხდომაზე და იყო ამ საკითხის განხილვა და რა თქმა უნდა, ბევრი წამოვიდა ჩემ წინააღმდეგ და იქ არ იყო მარტო ხიდაში. ერთ-ერთი დაგისახელდა, მაგრამ თეა წულუკიანი აქტიურად იცავდა ვაჭარაძეს პატრიარქის წინააღმდეგ. დღეს და შემდგომში მე გამიკვირდა კიდევაც, რომ ეს ძალებია ვითხოვ ამ ადამიანის გადაყენებას. ეს ეხლა რო ამოიღო ხატიაშვილმა ხმა და მამის პასუხისმგებლობა და პირადად გიგი კალანდაძე რო დღეს გარეთ არის, არის თეა წულუკიანის დამსახურება, ბრალი უნდა წაეყენებინა მას, წაუყენა რიგითმა პროკურორმა და ამის გამო მოხდა ის, რომ რეალურად ეს ადამიანი გარეთ არის და არაერთი კიდევ სხვა მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხი დამიყენებია და მე ვფიქრობ სწორად აღნიშნავ თქვენ, რომ მარტო რესპუბლიკელები არ არიან, იცით რა, აი მართლა იმისთვის რომ შენ სიაში იყო და რაღაც არავინ არ შეგეხონ, არ შეიძლება. ვახტანგ გორგასაც აქვს ნათქვამი, ეძიებდეთ ქრისტესთვის სიკვდილსო და ეხა ბატონი სანდროს მართლა მე პირადად ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ რომ თქვენ გაშიფრეთ და თქვი კიდევაც რომ სანდრო ბრეგაძემ გახეთქა ბომბი მეთქი და იმ დრო იმ განცხადებაზე მე გავაკეთე რეაქცია. ესე იგი აი თქვათ და თქვენ რაღაცა უცენზუროდ მოიხსენიეთ ვაჭარაძე, თქვათ. ჯერგერთიც მეც ანალოგიურად მოვიქცეული. მაგრამ ესე იგი ხუთგვერდიანი განცხადება გააკეთა ამ გრანტი ჭამიებმა და იმ ხუთგვერდიან განცხადებაში ერთი სიტყვა არ იყო ნახსენები რომ პატრიარქი მოიხსენია კაგებეშნიკად რაღაცა ათასუბედურებად იგივე ვაჭარაძემ. თუ ერთზე იძახი ხო შეიძლება მეორე ადამიანი რომელმაც ესეთი შეურაცხყოფა მილიონობით ადამიანს მიაყენება იქ თქო არა. ამიტომაც ჩანს რომ ვისთან გვაქვს ჩვენ საქმე. ორი ადამიანი იყო მაშინ რომელმაც სპეცსამსახურების რომელმაც თავრობა
შემთხვევაში ჩემი პოზიცია დაიცვა, მე გეტყვით, ორადორი ადამიანი იყო, ეს იყო პრემიერ მინისტრი ეგლე ღარიბაშვილი და ეს იყო კახი კახეშვილი, რომ ამ ადამიანმა იმიტომაც არის, რომ ორივეს დანი გუბით მაგარი სარგებლობა, რომელმაც დაიცვა მაშინ ჩემი პოზიცია. სარგებლობა ყავს ერთი ბოლოს არის მაყურებელისა, გისმენთ, შეგიძლია დააფიქსიროთ პოზიცია. მოგესალმებით. Ткани азри маинтересес имастан дакавширებით და კითხავ საერთოდ ამ ტელევიზიას და იმის რო შეხედავს კაცი ვინ მართავს ამ ქვეყანას თავრობა თუ არასამთავრობოები და ვინ არის ხალხი რო საერთოდ ყოველ დღე ყოველ წუთს და ყოველ მოძღრავენ და ასე ვთქვა თავს გახოვენ თავიანთ იმას აი ამაზე გთხოვთ უპასუხოთ ესენი მართავენ ამ ქვეყანას ხალხო გავაგებინეთ ვინ არიან ერთ კითხვას დაგისვა. აი არასამთავრობო არის მაგალითად პატრიცემული ნიკოლოზი. ისინი არ არიან პატრიცემულებო არასამთავრობო. უცხო ქვეყნის მსახურები არიან. აა ისინი არიან ნაციონალური მოძრაობის დანამატი, კაპიტანი გიგაური ადამიანი, რომელიც 7 ნოემბრის აქციის დარბევის შემდგომ მედლით დააჯილდოვეს და დააწინაურეს. ლომჯარიები, იქ რაღაც კახიძე, რომელიც იყო ადეიშვილის მოადგილე და რა ვიცი, აი 1000 მაჯლაჯუნა. ესენი არ არიან არასამთავრობო. აი ბაია პატარაია ხშირად რო გამოდის. ის ხო იუსტიციის სამინისტროს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი. რა თქმა უნდა, ეს ის რომ არის ხო ფემინისტების ხელმძღვანელი. ესენი არიან. თქვენთან რომ თქვენ ძალიან უყვარხართ ბჭყალებს. ნაციონალური ხშირად გიხსენიებთ კალფორნიას. ნაციონალური ღმერთმა დაიმფაროს რომ მათ კარგად მომიხსენიონ. ან მე ან თქვენ, ან რომელიმე ნორმალური ადამიანი. მე უბრალოდ მინდა ერთი რამ თქვა. ქართველი ერის წინაშე არაერთხელ დამდგარა არჩევანის მომენტი. თავის დროზე ზვიად გამსახურდია 1991 წელს ქართველ ერს დაუყენა არჩევანი იარონ ან ქრისტეს ან ბარაბას გზით. ჩვენ და სამწუხარო ჩვენ დაიწყეთ ბარაბას გზაც სიარული, გზით სიარული და სწორედ 92 წლის გადატრიალების რეციდივი არის ის პროცესები, ის მავნებლური პროცესები, რომელიც დღეს მიმდინარეობს. დღესაც ჩვენ დგავართ არჩევანის წინაშე. და ეს არჩევანი არ არის რომელიმე პოლიტიკურ პარტიებს შორის. აქ ჩვენ არჩევანი უნდა გავაკეთოთ ეროვნულ ქართულ პატრიოტულ იდეოლოგიასა და ეგრეთ წოდებულ ნეოლიბერალურ ლიბერალისტულ იდეოლოგიას შორის. აი აქ უნდა იყოს წყალგამყოფი და ქართველმა ერმა, საქართველოს მოსახლეობამ უნდა აირჩიოს თავისი განვითარების გზა. რომელი გზით მიდის ის? ის მიდის ილია ჭავჭავაძის ზვიად გამსახურდას და მერაბ კოსტავას გზით, თუ მიდის მიხეილ სააკაშვილის, ინაურის ბიჭების, ძმები ბერძენიშვილების, ხიდაშელის, ჩუგოშვილის, ლომჯარიას, გიგაურის და სხვა საქართველოს ეროვნული ინტერესების მოღალატე ადამიანების გზით. ესენი მოდით ყველაფერს თავის სახელზე უნდა დაერქვას. აქ შეიძლება ვიღაცა გამოიძო მოღალატე სახელს უამბობო. თავის დროზე სერგო ორჯონიკიძეს და ფილიპე მახარაძეს მოღალატე რომ არ დაერქვა, ამიტომაც მოკლეს ილია ჭავჭავაძე. და შემდგომში 70 წელი სწორედ ამიტომ იყო საქართველო დამონებული და საბჭოთა იმპერიის შემადგენლობაში. ჩვენ დღესაც ყველამ კარგად უნდა გავითავისოთ და ყველამ კარგად უნდა დავინახოთ, რომ არ არსებობს ავტორიტეტები, არსებობს იდეოლოგია, არსებობს საქართველო, არსებობს ჩვენი ეკლესია, არსებობს ჩვენი ტრადიციები და არსებობს ჩვენი მამულიშვილობა. და ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი ამასა და სოდომ გომორის ცოდვას და ათასგვარ სისაძაგლეს შორის. და მე აი აქ პირდაპირ ეთერში თქვენთან ერთად შემოვიდა ერთი ინიციატივით და მინდა რომ თქვენთან ერთად განვახორციელოთ ეს ინიციატივა. დასამალი არაფერი არ არის. მე ვფიქრობ, რომ უახლოეს ხანებში ბატონ ნიკოლოზიც ალბათ დარწმუნებული ვარ, მხარს დამიჭერს და ჩვენ დაგვჭირდება პროფესიონალი იურისტების მიერ ამ კანონის შექმნა. მე ვფიქრობ, რომ სისხლი უნდა გამოვიდეთ ინიციატივით, რომ სისხლის სამართლის კოდექსში შევიდეს ცვლილება, რომლის მიხედვითაც ჰომოსექსუალიზმის პროპაგანდა და გარყვნილების პროპაგანდა უნდა აიგრძალოს და ეს უნდა გახდეს დასჯადი. ეს იქნება ტელევიზიით, ეს იქნება აღლუმების, თუ ეს იქნება სხვა ღონისძიებების სახით და მე გთხოვთ აი ამ ინიციატივაში თქვენ ხარდაჭერას და უბრალოდ ერთმანეთი და გთხოვთ რომ აი ერთ-ერთი ავტორი გახდეთ ამ პროექტის და მე ვფიქრობ რომ ჩვენ უნდა შევიდეთ პატრიოტები, განურჩევლად ორგანიზაციებსა, განურჩევლად პარტიებსა, განურჩევლად ჩვენი სოციალური მდგომარეობისა უნდა შევიდეთ უახლოეს ხანებში, უახლოეს ერთი თვის განმავლობაში საკანონმდებლო ინიციატივით საქართველოს პარლამენტში და საქართველოს პარლამენტს ერთდაიმავეს ქესის ადამიანთა ქორწინების აკრძალვასთან ერთად უნდა მოთხოვოთ, რომ ქვეყანაში აიგრძალოს ჰომოსექსუალიზმის პროპაგანდა, რადგანაც
ჰომოსექსუალიზმის პროპაგანდა უდიდეს საფრთხეს უქმნის ჩვენი შვილების მომავალს. ეს უნდა აიგრძალოს, ეს უნდა იყოს კანონის მიხედვით აკრძალული და არავითარ შემთხვევაში ხარ. ალექსანდრო, მაგობრივი. არ უნდა მოხდეს აი ამ პროცესის შეჩერება. დაგიბრუნდებით, დიდი ხანია გველოდება მობილური თმაყოლო, გისმენთ დასვით კითხვა და აფიქსირეთ პოზიცია. გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა. მოგესალმებით, ბატონებო. ძალიან გწუხოთ, 80 წელს მოხუცებული ვარ. ერთადერთი შვილი მომიკლეს, ვინისათვის რომ იყოს ია გამსახურდიას მომხრე, დამცველი. კაცსა გოგიცხია, ერთაბარი. ნიკა გვარამია, რუსთაველში რომ ზის, ნაპოგულაველი და მის ხელში იყო ეს საქმე, არაფხა ჩაუგდია, იმა რა უნდა გააკეთო ქვეყნისთვის. გასაგებია რა ხალხი ჩანს გვერდში. ეს არა სამთავროები. ეს პარლამენტი, ეს დასული წინა ხელისუფლების ხალხი, ესენი ჩვენ დასაკარგისვილი არ აყვათ მართალია, მაგრამ მაპარტიე დამასრულებლად და ეს ხალხი დასახვრეტია ყველა. გასაგებია ქალბატონო, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ჩვენ ძალიან ცოტა დაგვშა, მე ბოლოს ერთი კითხვა მინდა დაგისვათ ბატონო სანდრო. მე პირადად მინდა რომ საქართველოს პარლამენტში იყვნენ პროფესიონალები და პროფესიონალებთან ეროვნულად მოაზროვნე ხალხი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ პროფესიონალებზე და გამოცდილ ხალხზე, მასე ნაციონალებსაც ყავთ ისეთი ხალხი, რომლებიც გარკვეულწილად უნარჩვევები აქვთ კონკრეტული საქმის კეთებისა, მაგრამ ეს ხალხი არის იდეოლოგიურად ქვეყნის მოწინააღმდეგე, ისევე როგორც რესპუბლიკელები. ჩვენ პარლამენტში ვირჩევთ ხალხს, ეს ორი პარტია დაკომპლექტებული პროფესიონალი ნაზირლები. ხო, ის კი არ არის რომ პარლამენტში აირჩიო მარტო გამოცდილი და პროფესიონალი, არამედ ეროვნულად მოაზროვნე. ამიტომაც არის პარტიებს აქვთ კონკრეტული ეროვნული პლატფორმა და იმას ვაძლევთ ხმას, თორე ეხა გამოცდილები და მარტო ის რომ ადამიანმა საქმე აკეთოს, მას ერო შევკრიბოთ, არის ყველა პარტიაში ასეთი ხალხი. აი თქვენ, მე მინდა რომ მაგალითად თქვენ გიხილოთ მომავალ პარლამენტშიც, 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები უკვე მოგვადგა, საარჩევნო ციებწყილება უკვე დაიწყო. თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ იქნება გვითხრათ, იმიტომ რომ ფაქტურად თქვენ ხარ დევნილი რელიგიური ნიშნით, როდესაც უჩანანუაშვილი ლაპარაკობს დევნილობაზე, მე იმიტომ რომ ფაქტურად რელიგიური ნიშნით მოხდა თქვენი განთავისუფლება. უჩანანუაშვილი არის სირცხვი. Ну, ეს მაგაზე ლაპარაკიც აღარ გვაქვს. ამიტომ რომ თქვენ ლობირებდით იმ საკითხს, რომლის საკითხთან დაკავშირებით მიიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ თქვენ გაგანთავისუფლებს, ითხოვდით იმას, რაც ყველა ქართველს ნამდვილად წადია და უნდა. თქვენი სამომავლო გეგმები, აი 5 წუთი გადაგვშვათ, რომ აი რას აპირებთ? დამოუკიდებლად აპირებთ, ვინმესთან ერთად აპირებთ, თუ აი რას აპირებთ? ეხლა მე ისიც ვიცი, რომ შეიძლება ადამიანს ძალიან ზუნდოდეს, მაგრამ ყველაფერი დაკავშირებულია ფინანსებთანაც, იმიტომ რომ პარლამენტი ზოგს ესმის, ეხლა მეც მეკითხებია ხშირად რაღაც, მაგრამ ესე არ არის, პარლამენტში რომ რაღაც მოხდე ადამიანმა, რაღაცა გზა უნდა გაიარო და ამას ყველაფერი შეიძლება ძალიან ბევრი რამ. თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ. მე საერთოდ ვარ ერთგულების პრინციპების მატარებელი ადამიანი და აქედან გამომდინარე 2011 წელს, როდესაც ჩემსა და ბატონ ბიძინაევანაშვილის შორის რამოდენიმე შეხვედრა შედგა, მე მას და მას უთხარი ჩემი ერთგულების სიტყვა. მე სიტყვა არ დამირღვევია და არც ვაპირებ ამ სიტყვის დარღვევას. რა თქმა უნდა, არსებობს პრინციპები და მე დარწმუნებული ვარ, ახლა იმ პრინციპებს არც ბატონი ბიძინა და არც ქართული ოცნება არ გადაუხოვენ. რა შეეხება გეგმებს, მე შემიძლია, რისი თქმაც დღეს შემიძლია, ეს არის ის, რომ მიმდინარეობს აქტიური კონსულტაციები ეროვნულ ძალებს შორის. ოღონდ მე ხა აქ არ მაქვს მარგინალურ ძალებთან ძალებზე საუბარი, იმიტომ რომ დღეს შეიძლება ეროვნულად ბერმა წარმოჩინოს თავი სერიოზულ ადამიანებთან, სერიოზულ პიროვნებებთან მიმდინარეობს ინტენსიური კონსულტაციები იმის თაობაზე, რომ წინა საარჩევნოდ ჩამოყალიბდეს ეროვნული ტიპის გაერთიანება, რომელი გაერთიანებაც მონაწილეობას მიიღებს არჩევნებში და აჩვენებს იმ შედეგს, რომელი შედეგიც უნდა აჩვენოს ნებისმიერმა ნორმალურმა და მძლავრმა პოლიტიკურმა საზოგადოებრივმა გაერთიანებამ. ეს პროცესი მიმდინარეობს, მე უბრალოდ ვისთან ერთად მიმდინარეობს ამაზე საუბარი, არ ამოქვს ამის ქმის უფლება, იქიდან გამომდინარე რომ ეს ჯერ არის სულ ახალი დაწყებული პროცესი, მაგრამ იმედია რომ ეს პროცესი ლოგიკურ დასრულამდე მივა. საკმაოდ საინტერესო სახეები არის ეს და შემიძლია გითხრათ რომ არის ერთი პიროვნება, რამოდენიმე პიროვნება, რომლის გამოჩენაც თითოეულ თქვენთანგანს მე დარწმუნებული ვარ, ძლიერ გაგახარებთ. ამავე დროს პიროვნულად მე განვაცხადე რომ აუცილებლად ამ პროცესის პარალელურად დავაყენებ თავს მაჟორიტარად
იმ ოლქში, სადაც კენჭიყრის ან დავით უსუფაშვილი, ან თინა ხიდაშელი. დიდი ალბათობით ეს იქნება ის უბანი, რომელ უბანში მე ვცხოვრობ ბავშვობიდან, უკვე 25 წელია ეს არის საბურთალო და სადაც რამოდენიმე წელია ორი სამი წელია გადმოსახლდნენ იქ ქალბატონი ხიდაშელი და ბატონი უსუფაშვილი. დიდი ალბათობით ისინი დააყენებენ. ჩვენი სირცხვილი დღეს ის არის, რომ დავით ზურაბიშვილი არის საკრებულოში, ჩვენი უბნის დეპუტატი, ყოველად სამარცხვინო ადამიანი, ეკო დეისაძის და ზაზა ბურჭულაძის მეგობარი, ზაზა ბურჭულაძის, რომელმაც პირდაპირ მოითხოვა, რომ პატრიარქი ვოლიერში მოვათავსოთო, აი ნაძირლების მეგობარი. და მე ვფიქრობ, რომ მათ წინააღმდეგ დავაყენებ აუცილებლად კანდიდატურას და ბეჭებზე დავსცემ კიდევ ერთხელ რესპუბლიკურ პარტიას. ამოიწურა დრო, ჩვენი დრო ამოიწურა. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. დიდი მადლობა თქვენ. შეგახსენებთ, რომ ეთერში იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, მე მისი წამყვანი ნიკოლოზ ჯავანაძე უძღვებოდი დღევანდელ ეთერს და ჩვენ დღეს სტუმრად ყავდა ეროვნულების ხელმძღვანელი, გაერთიანებ ეროვნულების ხელმძღვანელი ბატონი სანდრო ბრეგაძე. ბატონო სანდრო, დიდ წარმატებებს გისურვებთ თქვენ დასახულ მიზნებში და იმედი მაქვს, რომ წარმატებები გექნებათ, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც იბრძვის ეკლესიისთვის და სარწმუნოებისთვის და დიდი მატერიალური მიზნებისთვის, რომელიც ჩვენ თითოეულს გვადარდებს, იმ ადამიანისკენ არის ღმერთი. და მე მართლაც, აი თქვენ დღეს როდესაც ეს საკითხი დღას, რომ ერთაიმეს კესის ქონა ადამიანების ჩანაწერზან დაკავშირებით მოხდეს ფორმულირება კონსტიტუციაში, ეს არის ციცილა თქვენი დამსახურება. კარგად ბრძანდებოდეთ, გემშვიდობებით შეხვდებით მომავალ პარასკევს. ნახვამდის.